დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამიზეუბას უღებს ახლა ჩვენ შეკითხვებს. ქალბატონ ხათუნა, მოგესალმებით, მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით ჩემთან სტუდიაში. თქვენ ნახ პირველად ხართ და კეთილი იყოს თქვენი ფეხი. დიდი მადლობა, გამარჯობათ, მადლობთ მოწვევისთვის. გადავიდეთ პირდაპირ თემაზე, ჩვენ კიდევ ბევრი სტუმარი ყავს. ყოფილი პრემიერის მონაწილეობა, აი აქტიური მონაწილეობა ბოლო კვირის პროცესებში და აი ამ განვითარებულ პროცესებში თქვენთვის რამდენად არის ეს აი ჩვეულებრივი მოვლენა იმის გათვალისწინებით, რომ მუდმივად ისმის თუნდაც ოპოზიციის მხრიდან და ოპონენტების მხრიდან ბრალდებები ბიზინა ივანიშვილის მხრიდან არაფორმალურ მართველობაზე, რაღაც კულუარულ მართველობაზე? ამ ბოლო დროს, სადაც გავრცელდა, საიდანაც გავრცელდა ინფორმაცია, რომ ბიზინა ივანიშვილი ყოფილი პრემიერი ესწრებოდა რამდენიმე შეხვედრას, ეს იყო უმრავლესობის სტუმარი, რომელსაც მე არ ვესწრებოდი და ვერაფერს გეტყვით ამის შესახებ, და მეორე იყო ბოლო პოლიცსაბჭოს შეხვედრა, რომელიც იყო უფრო გაფართოებული შეხვედრა, უფრო თათბირი, რადგან მას ესწრებოდნენ არა მხოლოდ პოლიტიკური საბჭოს წევრები და ასევე ესწრებოდა სრული შემადგენლობით თავისუფალი დემოკრატების ფრაქცია, და ეს უფრო იყო თათბირი შეხვედრა ვიდრე ოფიციალური პოლიტიკური საბჭო. მე მისი წევრი დიდი ხანი არ ვარ, სექტემბრიდან ვესწრები უკვე პოლიცსაბჭოს შეხვედრებს რესპუბლიკური პარტიის სახელით და სხვა შეხვედრებში არასდროს არ მიუღია მონაწილეობა ყოფილ პრემიერს. თუმცა გუშინ გაიმართა ირაკლი ალასანიასთან შეხვედრა, დღეს გაიმართა მოქმედ პრემიერთან შეხვედრა, ასევე ზუსტად არ ვიცი რამდენად დადასტურდა იუსტიციის მინისტრთან შეხვედრაც. ეს ყველაფერი კონტექსტში რო განვიხილოთ, თქვენ ეს რამდენად ჩვეულებრივად და ნორმალურად მიგაჩნიათ სწორედ იმ მინიშნებებით, რაც მე აღვნიშნე და რასაც ოპონენტები მიანიშნებენ? კი, ამ ბოლო დროს განსაკუთრებით ბევრი კითხვა ისმის ამასთან დაკავშირებით, ადრეც მომისმენია შეკითხვები რამდენად ერევა ბიძინა ივანიშვილი როგორც უკვე რეგიტი მოქალაქე, მაგრამ ყველაზე გავლენიანი მოქალაქე დღეს ამ საქმეებში, და ერთხელ აღინიშნა კიდევაც ჩვენი პარტიის მხრიდან, რომ მაშინ იქნება ძლიერი კოალიცია და მაშინ იქნება ყველაფერი წარმატებული, რაც დაიწყო ბიძინა ივანიშვილმა, როდესაც ესეთი კითხვები აღარ დარჩება. კი, ამ ბოლო პოლიცსაბჭოში იღებდა მონაწილეობას ისეთ შეხვედრაში, სადაც ყველაზე, მე ვფიქრობ, ერთ-ერთი ყველაზე კრიტიკული მომენტი იყო კოალიციისთვის, კრიზისი იყო კოალიციაში, რაც დასრულდა ნორმალურად, ასე ვთქვათ, გადავლახეთ ეს კრიზისი, მაგრამ დიდი დანაკლისი თავისუფალ დემოკრატებმა დატოვეს კოალიცია, და ეს არის დიდი დანაკლისი, მე ვფიქრობ, დღევანდელი კოალიციისთვის, და გასაგებიც იყო, მე პირადად ჩემთვის გასაგები იყო, რატომ ესწრებოდა ის ამ შეხვედრას, მისთვის, კოალიციის დამფუძნებლისთვის, ადამიანის, რომელმაც პირველად დაასახელა რესპუბლიკელები და თავისუფალი დემოკრატები, როგორც მისი მთავარი პარტნიორები ამ პროცესში, და საფრთხე იყო და ვოლოდინი იყო, თავისუფალი დემოკრატები დატოვებდნენ კოალიციას, რა თქმა უნდა, ის ჩაერთო ამ პროცესში. ეს გასაგებია ადამიანურად ჩემთვის, მაგრამ აქვე მინდა აღნიშნო ისიც, რომ ჩვენს საჯარო განცხადებაში, რომელიც არც ისე დიდი ხნის წინ გამოქვეყნდა და რესპუბლიკური პარტიამ დიდხანს იმსჯელა და გადაწყვიტა, რომ საჯარო ყოფილიყო, იქ აღნიშნულია ერთ-ერთ პუნქტად, რომ საჯაროა აუცილებლად ინსტიტუციონალიზაცია, ხელისუფლების განხორციელების და დეპერსონალიზაცია. ეს აღნიშნა რატომ მოხდა? თქვენც დაინახეთ აი ეს ნიშანი, რომ გარკვეულწილად რაღაცა კულუარულად ხდება მართლობა და არა ინსტიტუციურად? ჩვენი ინსტიტუტები გასაძლიერებელია. დღეს ამაზე საუბარი, რომ ჩვენ გვჭირდება უფრო ძლიერი ინსტიტუტები და უფრო მეტი ინსტიტუციონალიზაცია, განსაკუთრებით კოალიციის, რომელსაც არ აქვს ჩამოყალიბებული სტრუქტურა, ვიცით, რომ არის სპეციფიური კოალიცია, რომელიც შეიქმნა არჩევნების წინ, რომლის მთავარი მიზანი იყო წინა ხელისუფლების და მეორე უკვე ამ არჩევნებისგან გათავისუფლება, ასე ვთქვათ, ამ რეჟიმისგან და სხვა ძალიან მნიშვნელოვანი მიზნები, რაც იყო გამჭვირვალე და თავისუფლად არჩევნების ჩატარება, მედიის გათავისუფლება და სასამართლოს გათავისუფლება, შეუქცევადი პროცესი ევროინტეგრაციის, ეს ყველაფერი იყო მთავარი მიზნები და ამ მიზნებს მივაღწევთ და გადავახეთ წარმატებით. ეს იყო პირველი მთავარი ეტაპი, ასე ვთქვათ, კოალიციის, და უკვე კოალიცია ორი წელია სრულად ხელისუფლობს, ასე ვთქვათ, და ძალიან მნიშვნელოვანი იყო დაგვენახა ახალი გამოწვევები. ამ ახალ გამოწვევებში, რა თქმა უნდა, შევნიშნეთ და ასე ვთქვათ, ანალიზის დროს გამოჩნდა, რომ არის ისეთი ტიპის პრობლემების, როგორიცაა უფრო მეტი ინსტიტუტების უფრო გაძლიერება და უფრო მეტი ინსტიტუციონალიზაცია. ამიტომ ეს საჭიროება აღნიშნა ჩვენს განცხადებაში. მე მინდა დაუბრუნდე ისევ აი ამ შეხვედრების თემას და გუშინდელი შეხვედრა ირაკლი ალასანიასა და ბიძინა ივანიშვილს შორის. ირაკლი ალასანია ძალიან ხმაურიანად წავიდა, თუ შეიძლება ითქვას, თანამდებობიდან, უფრო სწორედ ის გადააყენეს აი ამ თანამდებობიდან. აი ეს შეხვედრა მათ შორის თქვენთვის ეს რა არის? ეს არის გამ
წამოწოებული ურთიერთობების გარკვეულწილად დალაგების მცდელობა თუ რაღაც გარკვეული გაფრთხილება მით უფრო იმ შემთხვევაში, როდესაც იყო მინიშნება მოქმედი პრემიერის მხრიდან გარკვეულ სიურპრიზებზეც მომავალში. მე ამ შეხვედრაზე ბევრს ვერაფერს გეტყვით, იმიტომ რომ მე არ ვიყავი ამ შეხვედრაზე მონაწილე. მე შეფასება მინდა, მე ვიცი რომ თქვენ ამ შეხვედრაზე ვერაფერს მეტყვით, იმიტომ რომ არ ესწრებოდი და შესაბამისად არც ირაკლი ალასანია მოგიყვებოდათ რა მოხდა იქ. კი, მაგრამ აღნიშნო მინდა, როგორც ადრეც აღმინიშნოს, რომ თავისუფალი დემოკრატები, ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ, პარტნიორი პარტია, ჩვენად ერთი ლიბერალური ოჯახის წევრები, კარგად ვიცნობთ გამოსილი ზღვათ კიდევაც თანამშრომლობა და პარტნიორობა და მე დარწმუნებული ვარ, ეს ძალა მიუხედავად იმისა, რომ მან დატომა მართველი კოალიცია და დღეს ოპოზიციურ ძალად ყალიბდება და ოპოზიციური ძალა იქნება, დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ ქვეყნისთვის საკეთილდღეო საკითხებში ის ითანამშრომლებს, როგორც მოქმედ კოალიციასთან, ასევე გააგრძელებს ასე ვთქვათ თანამშრომლობას თელ რიგ საკითხებში, რაც მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის. ამიტომ ამ ტიპის შეხვედრებს მე ესე განვიხილავდი, სამომავლოდ რისი გაკეთება შეიძლება, რა თემატიკაზე შეიძლება, რა თემებზე შეიძლება შეთანხმდეს და ითანამშრომლოს ახლა უკვე ოპოზიციაში მყოფმა თავისუფალმა დემოკრატებმა. მე ესე უფრო შევხედავდი, ვიდრე მუქარასან სხვა ტიპის ხასიათის მქონე შეხვედრას ასეთ. მე ხვდები, რომ თქვენ არ გინდათ ამის შეფასება და რაღაც გარკვეულწილად გავზარიდებთ ამას ყველაფერს. მაშინ დავით უსუფაშვილთან შეხვედრა პარლამენტის თავმჯდომარესთან უკვე მეორე ჯერ შედგა დღეს შეხვედრა ირაკლი ალასანიასი. შეიძლება რომ ითქვას, რომ ეს არის რაღაცა რესპუბლიკური პარტია, ერთგვარად არის გარკვეული შუალედური როლი ქართულ რგოლი უпроსორეთ ქართულ ოცნებასა და თავისუფალ დემოკრატებს შორის ურთიერთობის, თუ აი ეს მხოლოდ რაღაც დავით უსუფაშვილის პიროვნულ ავტორიტეტს უკავშირდება. მე არ ვფიქრობ, ჩვენ რესპუბლიკურ პარტიას არ აგვიღია, ასე თქვა, შუამავლის როლი არც ქართულ ოცნებასა და თავისუფალ დემოკრატებს შორის. ჩვენ ვართ სრულუფლებიანი წევრი კოალიციის დღეს, ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს პარტნიორებთან ერთად იმ საკითხებზე მუშაობას, რაც გვიწერია სადამოწმებლო დეკლარაციაში პირველ რიგში და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის სწორედ იმ განაცხადში, რომელიც ჩვენ ამ არცე დიდი ხნის წინ წარუდგინეთ კოალიციას და საზოგადოებას. ამიტომ ჩვენი როლი, ჩვენი დღის წესრიგი სამომავლო ორი წლის არის სწორედ ის, რაზეც ვისაუბრეთ ამ განაცხადში და აქ უფრო ხედავ ჩვენს როლს კოალიციაში, ვიდრე შუამავლის როლი კონდეს რომელიმე ოპოზიციურ ძალას ან მართალ კოალიციას შორის. აქ არის უფრო ჩვენი როლი და ჩვენ გვაქვს ჩვენი დღის წესრიგი ამ თვალსაზრისით. კი, თქვენი დღის წესრიგი ძალიან საინტერესოა. თქვენ გამოუცხადეთ სოლიდარობა თავისუფალ დემოკრატებს და ძალიან ბევრ შეფასებაში კონკრეტულად დავით უსუფაშვილიც, თინა ხიდაშელიც, თქვენი პარტიის და გუნდის წევრები არ დაეთანხმნენ მართალ გუნდს და მათ წარმომადგენლებს და საბოლოოდ თქვენ მაინც დარჩით კოალიციაში. თუ არის უკვე განსაზღვრული რამდენი ხნით დარჩით კოალიციაში და ახალი ფორმატი თანამშრომლობის როგორ წარმოგიდგენიათ? ჩვენი დღის წესრიგის შესახებ განაცხადი, რომელზე საუბარი დაიწყოთ, მომავალი ორი წლის პოლიტიკური დღის წესრიგი, გაცილებით ადრე წარუდგინეთ თვითონ ოქტომბრის თვითდასაწყისში კოალიციას და მეორე უკვე საჯარო განცხადებითაც მიმართეთ საზოგადოებას, ვიდრე ამ ეს კრიზისული სიტუაცია განვითარდებოდა და მოვლენები განვითარდება კოალიციის შიგნით. ჩვენ მანამდე დავინახეთ, რომ იყო აუცილებლობა კოალიციის გაუმჯობესებაზე, უფრო მეტ სტრუქტურირებაზე და გარდა იმისა, წეღან რას ახსენეთ, რომ რაღაც ინსტიტუციების გაძლიერება, რამ გამოიწვია აი თუნდაც ეს თქვენი ეს არის მიერ გავრცელებული ინიციატივა. ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური პროცესის ანალიზი, პრაქტიკულად თვითმმართველობის არჩევნების დასრულებისთანავე, როდესაც ეს მთავარი ეტაპი დასრულდა, ასე ვთქვათ, კოალიციის მუშაობის, ასე შევაფასეთ ჩვენ რესპუბლიკელებმა, რესპუბლიკურ პარტიაში დაიწყო დისკუსია, რომ გაგვეანალიზებინა განვლილი ორი წელი და დაგვენახა ახალი გამოწვევები, რა შეიძლება ყოფილიყო. ამ დისკუსიამ მოიტანა ის, რომ ჩვენ ხაზი გავუსვით ამ მიღწევებს, რაც მთავარი იყო ამ წლების მანძილზე, ეს იყო წარმატებული არჩევნები, ევროინტეგრაციის გზა, დემოკრატიული მოდერნიზაციის საფუძველი, ასე ვთქვათ, რომ გათავისუფლდა სასამართლო მედია, მაგრამ ამ პროცესში თავიჩინა ახალმა გამოწვევებმა. ამ გამოწვევებში ბევრი საკითხია, რაც ჩამოთვლილია ჩვენს განაცხადში და სწორედ ამ საკითხების გადაჭრისთვის ჩვენ როგორც ერთ-ერთმა ასე შევაფასებდი პასუხისგებლიანმა პოლიტიკურმა ძალამ, რომელიც ორიენტირებულია პროგრესზე, განვითარებაზე, დემოკრატიულ განვითარებაზე, თავისუფლებაზე, ჩავთვალეთ დიდ ხანგრძლივი ანალიზის შემდეგ, რომ აუცილებელია ამ ახალი გამოწვევების გასამკლავებლად უფრო ძლიერი კოალიცია. ეს არ ნიშნავს, რომ დღეს პრო
პრობლემებია ისეთი, რომ კოალიცია საფრთხე ემუქრებოდეს. პირიქით, დღეს კოალიცია არის თუმცა კოალიცია საფრთხე დაემუქრა გარკვეულ ეტაპზე და სწორედ ეს კრიზისი, რომელსაც დღეს უკვე ხელისუფლება არ აფასებს როგორც გარკვეულ კრიზის, თუმცა სხვა ყველა დანარჩენი თვლის რომ ეს იყო კრიზისი. ეს კრიზისი გამოიწვია სწორედ თავდაცვის თანამშრომლების მაღალჩინოსნების დაკავებამ და აი ამ ყველაფერმა მე აღარ ჩამოთვლი ახლა აი ამ პროცესებს, რა თანამდები ნაბიჯების მოყვა ამას ყველაფერს გამოიწვია სწორედ ამან. თუ თქვენთვის რისი მანიშნებელი იყო ეს ყველაფერი და რამდენად დაინახეთ თუნდაც გარკვეული საფრთხები, ის საფრთხეები, რაზეც საუბრობდნენ და საუბრობენ დღესაც თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენლები? ჩვენი, აი რასაც საუბრობთ, ჩვენი განაცხადი რესპუბლიკელები სწორედ ამისი, ასე ვთქვათ, ამ საფრთხის წინასწარ დანახვის ჩვენ დავინახეთ, მოკლედ შეიძლებოდა ყოფილიყო კოალიციაში ამ ტიპის კრიზისები. ამის გამო დავიწყეთ იმაზე საუბარი, რომ კოალიცია უფრო დემოკრატიული და უფრო სტრუქტურირებული ყოფილიყო. ჩვენ რომ მოგვესწრო, ასე ვთქვათ, სხვა პარტნიორებს რომ გამოეჩინათ უფრო მეტი, უფრო სწრაფად რომ დაგუწყო ამ საკითხების განხილვა, მე დარწმუნებული ვარ, ამ კრიზისის ესეთი კრიზისი არ იქნებოდა კოალიციაში, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად ამის თავიდან აცილება შესაძლებელი იქნებოდა. მე ვფიქრობ, რომ ყველა მოთამაშე, ვინც მონაწილე იყო ამ მონაწილე ვიყავით ამ პროცესში, ძალიან ნაჩქარევი ნაბიჯებიც კი გადავდგით. ამიტომ მანამდე რომ განგვეხილა ეს დღის წესრიგიან მოდელებზე საუბარი, რა შეიძლება იყოს უკეთესი კოალიციის უკეთ სტრუქტურირებისთვის, დარწმუნებული ვარ, შესაძლებელი იქნებოდა ამ კრიზისის თავიდან აცილება. უბრალოდ ეს საკითხი გადაიდო, ჩვენ უკვე ბოლო პოლიტსაბჭოზე შევთანხმდით, რომ აუცილებლად ვისაუბრებთ ამ მოდელებზე და ამ შეთანხმების შესაძლებლობებზე და იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში უკვე ეს თემები გაიხსნება კოალიციის შიგნით. დღეს უკვე კოალიცია ხუთი პარტიისგან შედგება, ძალიან დიდი დანაკლისია, რომ თავისუფალი დემოკრატები აღარ არიან კოალიციაში, მაგრამ აი თქვენ ახსენეთ სიურპრიზები და შეფასებები, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ასე უკანყურებას და ეხლა შეფასებებს ჩვენი ყოფილი პარტნიორების უარყოფით კონტექსში იქნება თუ რაღაც სამომავლო კონტექსში შევეშვებით, ასე ვთქვათ, ამისკენ არ დავხარჯოთ ენერგიას და პირიქით მომავალზე ორიენტირებული იქნება კოალიცია, რომელიც უკვე ხუთი პარტიისგან შედგება, მაგრამ ამ ხუთი პარტიის ერთობას უკვე დღეს აუცილებლად სჭირდება უფრო მეტი დემოკრატიობა, მეტი სიმტკიცე, მეტი სტრუქტურირება და ამიტომ ეს თემები, რაზეც ჩვენ ასე ვთქვათ, მიმართეთ კოალიციას, აუცილებლად უნდა იყოს განხილული ახლოს მომავალში. თქვენ უკვე აღნიშნეთ, რომ არეთანხმებით, ანუ წინა დღეებში აღნიშნეთ, რომ არეთანხმებით თავისუფალი დემოკრატების შეფასებას და პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეული შეტევა დაინახეს მათ ევროატლანტიკურ არჩევანზე და რომ რაღაც საფრთხე შესაძლოა ემუქრებოდეს აი ამ კურს. მხოლოდ დეკლარირებული პოლიტიკა გარწმუნებთ ამაში, ქალბატონო ხათუნა? თუ ხედავთ დაუშვათ თქვენ იმ რეალურ ქმედებებს, რაც შესაძლოა ვერ დაინახეს თქვენმა ყოფილმა თანაგუნდელებმა პარტნიორებმა უფრო სწორად? ჩვენ აღნიშნეთ არა ერთხელ და მე მგონია ამის დასტურიც იყო უკვე პრემიერ-მინისტრის განცხადებაც და პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებაც, რომ საფრთხე ამ კურსს არ ემუქრება. ჩვენ გვაქვს ადამიანთუძებული დეკლარაცია, რომელსაც ერთ-ერთი მთავარი არის სწორედ ეს ჩვენი ორიენტაცია და ევროატლანტიკური გზა. ამ გზას არავითარ საფრთხე არ ემუქრება. რესპუბლიკელებს არც არ გქონია განცდა ამ ტიპის განცდა კოალიციაში და არც თავისუფალი დემოკრატებისგან მოგვისმენია, ასე ვთქვათ, ჩვენს შიდა შეხვედრაზე რაიმე ტიპის საფრთხეები თუ არსებობდა აქამდე. საფრთხე ემუქრება კურსს, ეს ალბათ უფრო მაინც არასწორი შეფასება. საუბარი იყო იმაზე, რომ გარკვეული შეტევა, რაც განახორციელა პროკურატურის ნაბიჯები, მათ აღიქვეს გარკვეულ შეტევად ევროატლანტიკურ არჩევანზე. ჩვენ გაცილებით ცოტა და ადრე ვიდრეთ, მე ამას ასე არ შევაფასებდი. თავისუფალ დემოკრატების აი საქმის აღზრდასთან ერთად ჩვენ რესპუბლიკელებმა გავაკეთეთ განცხადება, რომ იმისათვის, რომ გამქრალიყო პოლიტიკურ შემადგენელთან დაკავშირებით კითხვები ამ საქმეში, აუცილებლად პროცესი უნდა ყოფილიყო გამჭვირვალე. ჩვენ გვესმოდა მაშინ, რომ ზეწოლა იყო პროკურატურის მხრიდან, არ იყო საქმე გამჭვირვალე წარმართული. ამან, რა თქმა უნდა, წარმოშვა შეკითხვები პროცესის პოლიტიკურ შემადგენელთან დაკავშირებით და ჩვენ ეს აღვნიშნეთ ჩვენს განცხადებაში და სოლიდარობა გამოუცხადეთ თავისუფალ დემოკრატებს. ასევე იყო საფრთხე, რომ ხარე არ აღმოჩენილიყო პრემიერი
და ამაზეც ვსაუბრობდი მე მაშინ ჩემს განცხადებაში. დღეს ძალიან მალე უკვე თავისუფალ დემოკრატთან თავად აღნიშნეს, რომ ხედავენ ამაში პოლიტიკურ შემოადგენას და პოლიტიკურ ზეწოლს და პოლიტიკურ დევნას. დღესაც ეს შეკითხვები ჩემი ეს არ მოხსნილა. ეს შეკითხვები გარღმავდება თუ პროცესი არ იქნება უფრო გამჭვირვალე და მე იმედ ვიტოვებ, იმედი მაქვს, რომ ეს პროცესი გამჭვირვალე იქნება. ხვალ არის თავისუფალ დემოკრატების ყრილობა, გეგმავთ თუ არა მისვლას? რა თქმა უნდა, მე როგორც ჩვენი პარტიის პარტნიორი პარტიის თავისუფალ დემოკრატების მაგათ პარტნიორი პარტიის თავმჯდომარე აუცილებლად ვიქნები ყრილობას. და კიდევ ერთი კითხვა, დღეს 7 ნოემბერი არ შეიძლება ამ თემაზეც რო არ ვისაუბროთ, ეს იქნება ჩემი ბოლო შეკითხვა. რამდენად გაეცა ყველა კითხვას დღეს თქვენთვის პასუხი 7 ნოემბრის პროცესებთან დაკავშირებით? ბევრი საქმე არ არის დღემდე გახსნილი, დღესაც იყო ამაზე საუბარი, საქმეები არ არის გახსნილი. მე ვფიქრობ 7 ნოემბერი არის ის თარიღი, ის პერიოდი, ის პროცესი, რაც ქართულმა ხალხმა წინა რეჟიმს გარდა სააკაშვილს არაპატია და გასცა პასუხი უკვე მოგვიანებით. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. უნდა დაგემშვიდობოთ კიდევ მელოდებიან სტუმრები. ხათუნა სამნიძე, რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე, პასუხობდა ჩემ შეკითხვებს.